გიო, ხელში მიჭირავს კროკოდილო ბომბორდილო. ჯერ რა გიჭირავს? კროკოდილო ბომბორდილო. რა კროკოდილო ბომბორდილო, ქრისტინე? ჯერა ჩემი? არ მჯერა. არა? მწვანე ფერი ურევია მაგ სათამაშოს? კი, რა თქმა უნდა, კროკოდილო ბომბორდიროა და როგორ არ უნდა ერიოს მწვანე ფერის? მაგ სათამაშოს კბილები აქვს? კი, გიორგი, კროკოდილო ურევია. იქნება მარტო კროკოდილოა და არა ბომბორდილო. ფრენა შეუძლია მაგ სათამაშოს? იცი როგორ რაღაც არის? ფრენა არ შეუძლია. მეცხრედან თუ გადმოაგდებ შეუძლია ესე იგი. ბორბლები აქვს? არა, შასები არ აქვს. არ აქვს შასები? არა. წაეჭუა უკვე. მაგ სათამაშოს კოლექცია აქვს? რა თქმა უნდა. რილილი ლარი რა, რა ვიცი, საზამთრინო კროკოდილო, რა ვიცი, რამდენი საზამთრინო კროკოდილო რა არის? რა ვიცი რა ქვია, გლობუსინო, ძროხინო. კაი, ზევით აწიე მაქსიმალურად და დააგდე დაბლა. ვერ გაფრინდა რაღაც. ბომბები უკიდია თუ ბომბორდილოა? ბომბები, რავი, არ უკიდია. აბა რანაირი ბომბორდილოა, ქრისტი, ბომბები არა აქვს. ქრისტი, შენ სათამაშოს ეხლა რაც გიჭირავს, ფრთები აქვს? კი, აქვს. ანუ ფრთები აქვს, კბილები აქვს, თვალები აქვს. ხო. რავი, მაშინ მჯერა ქრისტინე, ანუ რა, მაშინ სხვა რა უნდა იყოს ეგეთი. დარწმუნებული ხარ, როგორ ჯერა? დარწმუნებული ვარ, 100% დარწმუნებული ვარ, რომ კროკოდილო ბომბორდილოა. ძალიან გჯერა? ჩვეულებრივად მჯერა, ძალიან არა ქრისტინე. აჰა. საზამთრინო კროკოდილო არის. ფრთები სადა აქვს ამას? ფრთები არ აქვს, მოგატყუე. არ არის იქ არაფერი ეგეთი. ეს რა არის, აბა გოგო, შენ ვის ატყუებ ჩემ? გინდა ვაჩხუბოთ. დავაი. კომენტარებში დაწერეთ ვინ მოერევა, საზამთრინო კროკოდილო თუ კროკოდილო ბომბორდილო. რასაო ბიჭო, ეს რო დაახტე სულ გასრესავს მაგ შენ კროკოდილო ბომბორდილოს. როგორ უნდა დაახტეს ეს დაფრინავს.